ჩემთვის დიდი პატივია საქართველოს ხელისუფლების სახელით ახალქალაქის მუნიციპალიტეტის მოსახლეობას და სრულიად საქართველოს მიულოცო საქართველოს დამოუკიდებლობის დღე. ყველაზე მნიშვნელოვანი სახელმწიფო დღესასწაული. ჩვენ თავისუფლებას სჭირდება განმტკიცება, მოპოვებულ დამოუკიდებლობას სჭირდება განვითარება, მშვიდობიანი განვითარება ქვეყნის და აი ამ ძალიან დიდ ძალისხმევას სჭირდება ჩვენი ერთიანობა. ჩვენ სამცხე-ჯავახეთიდან ულოცავთ სრულიად საქართველოს ამ დღეს. ჩვენ ვიმყოფებით ახალქალაქში. დღეს აქ ტარდება სხვადასხვა სახის ღონისძიებები, სხვადასხვა გასართობი, სახეობები. მე მინდა მიულოცო ახალქალაქიდან სრულიად საქართველოს დღევანდელი დღე და გამთლიანება და გაერთიანება უსურვო. ვილოცავთ დღევანდელი დღეს ასწავლს. ვილოცავთ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის დღეს. ჩვენთვის ეს დღე არის ძალიან მნიშვნელოვანი. მადლობა მინდა გადავუხადო ყველა ორგანიზატორს, რომ ჩვენ დღეს გვაქვს ასეთი ლამაზი და საინტერესო დღე.